აი თანამედროვე პრობლემა გეტყვით ახლა. აი ძალიან საყვარელი ბავშვი და გზაზე ისე გადადის ეს ბავშვი, ალბათ მშობელს ესაუბრება, არც მარცხნივ იყურება, არც მარჯვნივ. კეტები აცვია, ცივა. ხედავთ, აი ფეხები მოკლე შარვალია, ფეხებზე ცივა. ყურებზე ქუდი აქვს, რაღაც ან სიგნალი მისცეს ავტომანქანამ, ვერ გაიგებს. აი მშობლებმა ესეთ რაღაცებსაც უნდა მიაქციოთ ყურადღება. ხო, აი ბავშვს არ ესმის, ეხლა ვიღაცამ ან დაასიგნალეს, აი კეტები ცივია რა, ეს ფეხი უცივდება ბავშვს. ანუ შეხედეთ, მოკლე შარვალი აცვია და ამხელა ჩანთა არის. აი წენზე იქნება პრობლემა. რამდენი მომენტია. უკან კაპიშონი აქვს და ეს კაპიშონი ძალიან ყინავს, რომ გადაიფაროს. აი ესეთი პრობლემებია ძირითადად. აი მშობელმა უნდა მიაქციოს ყურადღება. აი ესეთ მომენტებს.